Salami, salam ამერდგვერდს წავიკითხავ. Რაც მეგონა რომ ატურთული მქონდა ეს ვიდეო, მე მეგონა რომ ატურთული მქონდა და თურმე არ მქონია და მე ნათარგმნი ფურცლებში ვეძებ ნახე და დასადები მქონია ეს ვიდეო თურმე. ხოდა მოგეთ სანამ ამას წავიკითხავ, პატარა შესავალი მინდა გავაკეთო რა რომ. ანუ საბოლოო ჯამში ხა იქ TikTok-ზეც 1000-გვარი რეაქცია გამოიწვია, მაგრამ მინდა ერთი რამე ვთქვა. Რომ არავის არასოდეს არ ესეთ თემებზე არ უნდა ენდოთ ასე ბრმად. აი იმის გამო რომ ადამიანები განათლების სისტემას ენდობიან, შეხედეთ როგორ არის იმის გამო რომ განათლების სისტემას ენდობიან, რასაც სწავლობენ გეოგრაფიაში, ისტორიაში ადამიანებს ენდობიან რა, ანუ მიღებული არ აქვს ბავშვის ინფორმაცია და პირველადი წყარო ანუ არის სკოლა რა და აქედან იღებს ინფორმაციას და მე მას გონია რომ ამ საკითხის გადახედვა აღარ საჭიროებს რა. აღარ არის საჭირო, აღარ საჭიროებს საჭიროება, ესე რომ აღარ არის საჭირო, ნუ იცის უკვე და ხა რა არის გადასახელი, ხო? ხო და ამიტომ მე ნახეთ როგორ არის ეს იმის გამო რომ ეს არ არის მისი როგორც ზრდასრული ადამიანის პირადი კულების შედეგი, რადგან რომ არ არის პირადი კულების შედეგი და პატარა ანუ მცირე დაინტერესებისაც კი არ არის შედეგი, ამიტომ აი მაგათა TikTok-ზე ესეთი აი თქვა რეაქტის რო კითხები რო აქვთ ხო, უბრალოდ თავიდან აგრესია რო აქვთ ხო, მე ამ აგრესიაზე რო არ აყვები, ნახეთ როგორ არის, გადმოდიან მე შეკითხვით, მაშინ დედამიწის ბოლო სად არის, მაშინ ის სად არის, ეს სად არის. ანუ ეხლა ამით მე ისე თქვა მითხა, თუ კი მე თქვა ანუ ნებისმიერ ადამიანს ან ავტორს მსგავს საკითხებში დაუჯერებ, ანუ ანალოგიური ისევე ის იგივე პოზიცია იქნება ადამიანს, როგორც აი სკოლაში მიღებული ინფორმაციიდან. ანუ შენი კვლევის შედეგი რო არ იქნება, შენ ხარად ვერიდგები. ანუ პირადი კვლევა და პირადი დაინტერესება და დაგუგლა და რაღაცების ნახვა, ეს არის ის რომ შენ უკვე შენ საფუძველს და საზრიკვას იქმნე, გესმის? და მყარად გახარ. და თუ მე დამიჯერებ, მე ვიღაც უკეთეს არგუმენტებით გამოჩნდება, უფრო მომხიბვლელი არგუმენტებით და იმას რომ მოსმენ, იერერი ისე იმის ხარეზე გადახვალ ხდები, იმიტომ რომ შენ კვლევის საგანი არ იყო. აი ხა არის ხა არის ბლოგერები რომლებიც აი ბრწყელ დედამიწის თქვა და თეორიას როგორ რა მშვენივრად აკარწლებენ, იცი? აი მე რომ პირადი კვლევის შედეგად არ უყურებდე და აი ის მაინც არ ვიცოდი რომ ანუ ფიზიკურად ვერ მომრგვალდება ხო, აი წყლის თვისებას რო არ დავეყორდნო და რო ვიცი ეს თვა ვერაფერ ვერ გადამრგვალდება ვერსად ხო, ეს არის ამ ბუნების კანონების და ღმერთის კანონების წინააღმდეგ წასვლა ხო. მე იმ ბლოგერებს რომ მოусვინო, ისევე დაბრუნდები იმაზე, იმიტომ რომ ჩემი კვლევის შედეგი რო არ იყოს, ისევე დაბრუნდები ისე ვიტყვი სფეროა დედამიწაო, გესმის? ამიტომ მე კინო მისმენთ, მე კინო დამიჯერებთ, ამაგრებთ მასალები და გუგლეთ, ანუ ზოგჯერ ისეთი შაბი ჭრილება იქნება, რომ ეს ხალხი გეგო აი რაღაცა დაბმულები არიან, დაბმულები იმ კუთხით, რომ აი არ მიეწოდებათ დენი, არ მიეწოდებათ ინტერნეტი, მე პრივილეგიებში ყველაფერი მაქვს და აი როგორც ისე იყო რა, იმის თქვი ბატონ ხმობის დროს და შუა საუკუნეებში რო წერაკითხვა რო არის ცოტა და მე-10 და ეგეთ საუკუნეებში რა წერაკითხვა რო არის ცოტა ხალხმა და ეპისკოპოსები რო გინა კათოლიკურში და გინა მართლმადიდებლურ ქრისტიანობაში, იქ ეპისკოპოსები რო აცნობდნენ მე იმას რა ქვია გადაგების დროს რო აცნობდნენ რელიგიის არსი რა იყო და როგორ იყო და სახარებაში რა და ბიბლიაში რა ეწერა და როგორ ეწერა, თვითონ კითხვა წერაკითხვა ხალხმა არის ცოტა და ეს რასაც უნდათ იმას მოუყვებოდნენ და ანუ რასაც უნდათ იმას მოუყვებოდნენ, ამაში იმას ის გულისხმება რომ აი ჩვენ ბატონებს უნდა გვემსახუროთო და ანუ თავიანთ თავებზე ჰქონდათ, თავიანთ ესე თქვა სამღვდელმთავროს კანონებზე ჰქონდათ მორგებული ბიბლია რა, აი ამის წინააღმდეგ წავიდა ილია ჭავჭავაძე, აი როდესაც ოთარანთქროვი დაიწერა და ასე შემდგომ ხო, ეს განმანათლებელი ჩვენი განმანათლებლები ვინც იყო ხო, აი ამის წინააღმდეგ წავიდა, ამის წინააღმდეგ წავიდნენ და მაშინ ამოიღეს ეს ხო რომ აბა არ უნდა მოიგოს ადამიანმა თავის თავზე ეს ბიბლია რა და ანუ დამონებული ყავდათ, მოგეთ რა, ძალიან ეს რელიგიური საკითხები, დამონებული ყავდათ ხალხზე, ესე გეგონება მე ესეთ პოზიციაში ვარ, მე მაგ ასე იგი წვდომა ინტერნეტზე მე ვიცი მარტო წერაკითხვა, შედარებით წერაკითხვაც იცი, ისიც იცი რა ქვია ინტერნეტში ნახავს და ყველაფერს და აგერ ერთ ხორმა ბავშვი უკვე ახალგაზრდა, მაგრამ არ ვიცი სახეზე ავატარებზე არ უყენია პროფილის ფოტოები, მაგრამ ვინც არის რა მნიშვნელობა უკვე ანუ როდესაც მე მის მინესთან ახე რას გაკვირდებიან, ანუ შენ ამდენად ყარად ხარ ამ იმაში თავდაჯერებული და დარწმუნებული რომ ხედავ რომ ეს ბიჭი რაღაცა ნამეტანი თავდაჯერებულია, რაც სექტაც არ არის მე მგონი, აი უკვე ან ნახეს უკვე რა ნახე ხდება
თვალის ახელის პროცესი იწყება. ის ვიდეოები, რასაც ისინი ამანამდე ცხედავდნენ და ატარებდნენ, ხო შემჩნევა დაიწყეს და მე ნიშნ მომოთაგვას მიკეთებენ რა. ან მომოთაგვას მიკეთებენ რა, რაზე იქ საუბარი. აი მოკლედ ისინი რა, სხვა მეცნიერები, რაღაც ვიდეოები აქვს კიდე მოკლედ, სადაც თვითონ ამტკიცებული ტყელია დედამიწა, სიბრტყეზეა საუბარი რა. Da ik gashobuli bushtebi moqede eksperimentebi da ase shemdgom ra da ak rodesat saubari aris dedamitsis sibtqeze kide erti ramonda davimaxsorot me piradad ese uqrep amsakits ik Johansson da svada svo blogerebi ganikhilavan imas ro aris kide svo materikebi ki gadaoba midoda Asgardi dedamitsaze martan qopilavda ase shemdgom atlantidelebi da ase shemdgom me amas gan rodesats davdeb khome amas ganmovtsop ro ganmovtsop rogorc versias. Ეხა მე პირადად ჩემი აზრით თუ მკითხავთ, ეხა მე ვერ და აი, როდესაც ამ სათემებს ეცნობ, მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ ეხა ყინულოვან კედელთან თავდება დედამიწა. ძალიან ცოტა საეჭოა. ჩვენს ჩანუ ჩვენი სამყარო რამდენად დიდი არავინ არ იცის რა. ანუ ჩვენ ვეყურებთ რას, ის რა ვეყურებთ იმას, რა მოცმულობაც გვაქვს და რაც შეიძლება გამოიკვლიო ამ ფრენებით, ანუ ჩვენ კონტინენტებს, ანუ ჩვენი დედამიწა რაც არის, ჩვენი ტერიტორია, იქაც კიდე არის მატერიკები, რომლებიც მე მგონი არის და არ ვიცით, მოკლედ ძალიან დიდი თემებია იქ რა. საერთოდ ეს ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტი ხან აზიაზე გადააბავენ, ხან გადმოაბავენ, ვერ გავიკე რა. არ არის გამორიცხული ეგეც, რომ მართლა ჩინეთის გვერდზე იყოს ჩრდილოეთ ამერიკა. იმიტომ რომ ძალიან ესეთ საფუძვლიანი არგუმენტები აქვს ამ ხალხს რა, ეხა პროგრამებში იქ არის ნაჩვენები. პლუსა იქ და პლუს გარშემო ყინულოვან კედლამდე კიდე ზოგ ვერსიებში არის კიდე რაღაც კონტინენტები, ხო და ანუ ის თქვა მინდა რომ ანუ ჩვენ ვიკვლევთ ის რაც შეგვიძლია გამოვიკვლიოთ. ვისეთ წყლის თვისება და ასე შემდგომ. ანუ როდესაც ამ კვლევაში ხარ, მთელი ეს ფარსი ნასასი და რუსკოსმოსის ამათი წარმოჩინდება და ხვდები რა ის რაკეტები რომ მიფრინავს და აი ვიდეოს უყურებდი დღეს თვითმფრინავიდან იყო რეისა რომ ადამიანი მგზავრი იღებდა რაკეტა რომ გაუშვეს როგორ უხვევს ნელ-ნელა მიდის სადღაც ჯანდაბაში და იქით ვარდება მერე რა. იმიტომ რომ ვერ წავა გუმბათის იქით ვერსად რა და ეს არის ფაქტი რომ აქ არის გუმბათი პლუს ამას ბიბლია და წინა წერილს ადასტურებს და ყველანაირად ეს ანუ თუ ჩაუღრმავდები და წაიკითხავ და ანუ რა ქვია გამოიკვლევ ეს ნამდვილად ეს უამრავი ფაქტი არის და უამრავი გადამოწმება, უამრავი რამის გადამოწმება შეიძლება ის რაც არის ოფიციალური ვერსია რა იმისი. აი მაგალითად რაზეც წინა აი რაღაც ვიდეოში საუბრობდი რომ TikTok-ზე რომ ანუ 700 კილომეტრი სიმაღლეზე არის თანამგზავრი და ჩართლიანა დედამიწა. რანაირად 700 კილომეტრი არის შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე რა, რაღაც წერტილები რო აიყო თავი და ბოლო მაქსიმუმ, ხო? აი ეგ ხა სიმაღლეზე რო დააყენო იქიდან დედამიწა როგორ უნდა გამოჩნდეს? ჩათვალეს შუბლი რომ მიადო კედელს, ეგრე ხა რა, თლიანი დედამიწა კი არა, ვაფშე ჰორიზონტის ბოლოც არ გამოჩნდება. ჰორიზონტი იქნება ყოველთვის სიბრტყე და ვერ ჯერსტი ვერ მოგვალდება და ასე შემდგომ რა და ხო და ამიტომ ჩვენ საუბრობთ ამ ჩვენ ტერიტორიებზე. დანარჩენ კონტინენტები იმდენია, აი რაც ინდუიზმში ასევე იმდენია თუ უფრო მეტია, ეს არის ვერსიები. ჩვენ ამ ეტაპზე არ ვიცით. ადრინდელ ეპოქებში შეიძლება ადამიანებმა იცოდნენ, იმიტომ რომ პორტალებზე ხელი მიუწვდებოდა, თიქ მაიასტომები და ისინი გადიოდნენ პორტალებით. თუ მიუწვდებოდა, თუ გადიოდნენ, კი იასნა ეცოდინებოდათ და ის იქნებოდა, რა ვქენ, თავის თვალით ნახავდნენ და სადრა რასაც ხოვობდა და რა არსებები დადიოდნენ და ეს დინოზავრები სხვადასხვა კონტინენტებს სადარიან ეცოდინებოდათ, ხო? მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ხა ვერ ვხედავთ და ეს წტომა არა გვაქვს ამ პორტალებთან და ამ რაღაც დროის მანქანებთან და რაღაცეებთან, ხო? ვერ გადავდივართ ამ იმაზე, კი ყინულოვან კედელს ვერსაც ვერ ყინულოვან კედელსაც ვერ გაცდები, ხო და ყინულოვან კედელს კი ხალხი თავის იგრძნობს ამერიკაში რომ ჩაფრენეს და ან ამ დროზე თქვა მინდა რომ ჩვენ ვიკვლოთ აი ამას და გვინდა რომ ეს გავფანტოთ ეს ბოლი ناسას და თანამედროვე მეცნიერების თვითონ მეცნიერების სიცრუეების და გავიგოთ რა ხდება სინამდვილეში. ჩვენ აქ არის რეალურად საუბარი ჩვენ ტერიტორიებზე. დანარჩენი არის ვერსიები, აი ხა ერთი ვერსიაც იყო არის რა ფიჭური დედამიწის ვერსია მაგალითად, აი რომ იქ ბლოგერი ამბობს და იქ ამ ვიზუალური CGI მოდელები დედამიწის და ასე სხვადასხვა პლანეტების, რომ აი ფიჭა როგორიც არის რა, ეგეთი იმის ფუტკრის ფიჭა რა, ეგეთი ზომის ეგეთი შემოსაზღვრე 6 კუთხედი თუ რამდენია, ხო 1 2 3 6 კუთხედია, ხო რაღაც 6 კუთხედი გამოდის და ანუ დედამიწა კი ორი დედამწელები რო საუბრობა ეგრეაო მართალია, ანუ წელიც არისო, მრგვალიც არისო და სფეროც არისო. ანუ სიბრტყე, წრე იქ ყინულოვანი კედელი და მრგვალი თვითონ ბურთი, რაც ამ ჯამში ბურთი და აი ესეთი სიბრტყეები, აი ეს ესე რა არის, როგორც კრისტალის ქვები რო არის რა რაღაც ესე.
არის ეგ პლუს გარდიგოთ სხვადასხვა პლანეტებია კიდე ოღონ ჯამში იკვრება ბურთი რა რაღაცა ხრუსტალის ბურთი რო წარმოიდგინო ხო ეხა მაღაზია როგორ უნდა ისურ ყველას თავის გუმბათი და მზე ნამთვარი აქვს და ზოგს მზეც არა აქვს ზოგს ორი მზე აქვს ზოგს სამი მზე აქვს ზოგს საერთოდ არა აქვს მზეო და ეხა ე მაღაზე ხარა ვერსია იყოს იარსობოს ხარა როგორ უნდა ხარ როგორ უნდა გაარკვია როგორ აი გეკითხეთ აი როგორ უნდა გაარკვია ხო როდესაც მიახცევს ადამიანი მეხუთე ცნობიერებას მეათე ცნობიერებას ხო და საფეხურებს შეიძლება მე როდესმე გადავიდეს მე გაიგო და ან გარდაცვალების მე გაიგოს მაგრამ ეგენი ჩვენ მე თუ კითხოს აღარც არც გვაინტერესებს ჩვენ გვაინტერესებს ის რომ რაში გვატყობენ რატო გვატყობენ კაცო ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე ვიცოდეთ მორჩა და გათავდა ამაზეა საუბარი და ეგ ეხა ძალიან დიდი და შორეული თემები ეგ მე რომ კითხო იმიტომაც არ წელს წინა წელი და ბიბლია მეც არც არაფერს არც ჭირდება ანუ არ ჭირდება ადამიანს რა უბრალოდ ჩვენ ამ ეპოქაში გვჭირდება ტყუილი მოვიშოროთ რა თავიდან რა იმიტომ რომ მაგ ტყუილით მე ჯაჭვურ რეაქციით ყველაფერში გატყუებენ ადამიანს და არ გვინდა მოტყუში ყოფნა რა ეხა ეს მინო და მეთქვა ანუ იქ თვარის მუქი ლაქები დედამიწას არ ირეკლავსო ანუ იქ ასე ვიდეოებში არის ხოლმე ვერსიები რომ ეს თვარის მუქი ლაქები ირეკლავს დედამიწის აი ამ რა ქვია კონტინენტებს და ასე შემდგომ და ამის საწინააღმდეგო ვერსია თარგმნე წავიკითხავ და მომჩივიცო ზოგიერთი ადამიანი ამბობს რომ მუქი ლაქები მთვარეზე დედამიწის ანარეკლია მაგრამ ეს შეუძლებელია საქმე იმაში რომ პირველ რიგში მთვარეს იმავე შავი ლაქების სურათი არ გააჩნია როგორც დედამიწა გამოიყურება რუქაზე ოკეანეების გარეშე მეორე საკითხი მთვარე დედამიწის თავზე გუმბათზე მოძრაობს და სურათის მოძრაობის დროს თვარეზე ლაქები უნდა იცვლებოდეს. სინამდვილეში კი ლაქების მდგომარეობა თვარეზე მუდამ ერთნაირია და უცვლელია. და მესამე კიდევ თვარე წარმოადგენს ნათობს, ხოლო ნათობი კი არაფერს არ ირეკავს, არამედ მხოლოდ ანათებს. და ასევე, როდესაც თვარე ღამის ცაზე ანათებს, მისი ლაქები მუქია, ხოლო როცა დღის ცაზე ანათებს, ეს ლაქები ამ დროს ცისფერია. ცისფერშია გამოხატული. ესე იგი ეს ლაქები თვარის გამჭვირვალე ნაწილს წარმოადგენს, რაც ხშირად შეუიარაღებელი თვალითაც კი ჩანს. მე მგონი კარგი არგუმენტებია.